დავიწყოთ დაბადებიდან 12 თვემდე ასაკის ბავშვის განვითარების ეტაპებზე საუბრით. ამ ეტაპზე ბავშვის განვითარება ყველაზე სწრაფია. ის სწავლობს თვალით კონტაქტს, ღიმილს, 2 თვიდან კი ხმაზეც რეაგირებს. სხეულის მართვას, გამოიმუშავებს თავის აწევის, გადატრიალების, ჯდომის და ცოცვის უნარს. ეს დაახლოებით 4-დან 7 თვემდე გრძელდება. 6 თვიდან სწავლობს ასევე ბგერების წარმოთქმას და მიმბაძველობას. ასევე უცხო ადამიანებისაგან თავის არიდებას, რაც სავსებით ნორმალურია. როგორ დავეხმაროთ 12 თვემდე ბავშვს განვითარებაში? მოიწყვეთ სენსორული გარემო, სხვადასხვა ტექსტურის სათამაშოები და ხმოვანი წიგნები, რა თქმა უნდა მუსიკა და მელოდიები. მიბაძეთ მის მიმიკებს, აჩვენეთ როგორ გამოხატავთ თქვენ ემოციებს, გაუღიმეთ და ესაუბრეთ, ამით მისი მეტყველების საწყის ფორმირებას დაეხმარებით. თუ ბავშვი იმაზე მეტ კვებას ითხოვს, ვიდრე თქვენთვის დასაშვები ან წარმოგიდგენიათ, არ შეგეშინდეთ, მიეცით იმდენი, რამდენსაც ითხოვს, რადგან მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევების თანახმად, ამ ასაკში ბავშვის ტვინი ზომაში ორმაგდება, წონა სამაგდება, ხოლო სიმაღლე კი 50%-ით იმატებს. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვმა საჭირო რაოდენობით საკვები და ვიტამინები მიიღოს.